უკვე თუ გაქუნდე სარწმუნოებაი, ვითარცა მარცვალი მდოგვისაი, რქუად მთასა ამას. მიიცვალე ამიერ იქი და მიიცვალოს და არარაი შეუძლებელი იყოს თქვენ მიერ. მიმართავს უფალი მოციქულებს და მათთან ერთად მოგმართავს ჩვენს, თითოეულ მორწმუნეს. ეს ეპიზოდი წმინდა მათეს სახარებიდან მართლმადიდებლებმა წმინდა ლიტურგიაზე, სულთმოფენობიდან მეათე კვირას მოისმინეს. 21 აგვისტოს, ფერისცვალების შემდგომ კვირას სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა. უწმინდესმა და უნეტარესმა ილია მეორემ საკვირაო მსახურება აღასრულა ყოვლა წმინდა სამების სახელობის საპატრიარქო ტაძარში. თანამსახურებდნენ საჩხერისა და ჭიათურის მიტროპოლიტი დანიელი, დასავლეთ ევროპის მიტროპოლიტი აბრაამი, ხორნაბუჯისა და ჰერეთის ეპისკოპოსი მელქისედეკი, გარდაბნისა და მარტყოფის ეპისკოპოსი იაკობი. წმინდა ლიტურგიაზე სამღვდელო დიაკვნად დაასხეს ხელი კირიონ მაჩაიძეს. კვარაცხელიების გვარმა საპატრიარქო ტაძარს წმინდა და კეთილმსახური მეფის თამარის გამშვენებული ხატი შესწირა. წირვის დასრულების შემდეგ საქართველოს პატრიარქმა ქადაგებით მიმართა მრევლს. მან გამშვენებული ჯვრით დააჯილდოვა ქუთაისის წმინდა ნინოს სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი აბიბოს გუბაევი და დალოცა ოთხი გვარი. სახელითა მამისათა და ძისათა და წმინდისა სულისათა, ჩვენთან არს ღმერთი. როცა ჩვენ ფიქრობთ ჩვენს მომავალზე, კაცობრიობის მომავალზე, უნებურად მოდის ასეთი კითხვა: ვინ ვიყავით ჩვენ? ვინ ვარ და ვინ შეიძლება ვიყოთ მომავალში? ვინ ვიყავით გასაგებია? საქართველო და ქართველი ადამიანი ირჩეოდა თავისი კეთილშობილებით, ზრდილობით, სარწმუნოებით. აი, ერთი მაჩვენებელია: მრავალი ქვეყნებიდან ებრაელები დაბრუნდნენ ისრაელში. ზოგიერთი ქვეყნიდან დაბრუნდნენ ურწმუნო ადამიანები, ათეისტები. ყველაზე მორწმუნე ადამიანები, ებრაელები, დაბრუნდნენ საქართველოდან. იმიტომ რომ ჩვენთან თვითონ გარემოცვა, თვითონ ატმოსფეროა ისეთი, რომ არ შეიძლება ადამიანი ურწმუნო იყოს. კომუნისტური რეჟიმის დროს მე მახსენდება, თანამდებობის პირები მოდიოდნენ საპატრიარქოში, საუბრობდით და წასვლისას ჩუბად მეტყოდნენ: მე გულში მორწმუნე ვარ. და ასეთი მრავალი შემთხვევა იყო. აი, დღეს ჩვენ ფიქრობთ ჩვენს მომავალზე. ჯერ უნდა გავაანალიზოთ აი ეს საუკუნე და წინა საუკუნე. რა მოგვიტანა ჩვენ? უზარმაზარი ცოდნა, უზარმაზარი მეცნიერული აღმოჩენები და უზარმაზარი იმაზე მეტი ზნეობრივი დაცემა. აი, დღეს ისეთი წარმოდგენა, თითქოს მთელი კაცობრიობა თიდან მოეხანება და ვერაფერი ვერ დააკავებს მას.
აი თუნდაც ჩვენი დამოკიდებულება სხვა ადამიანებთან, ჩვენი დამოკიდებულება, ჩვენი ცოდნა ცოდვის მიმართ, როცა დღეს ლაპარაკობენ სხვადასხვა ცოდვაზე, ცოდვა მუდამ იყო, მაგრამ ის ცოდვა ცოდვად მიაჩნდა. დღეს ცოდვა მიაჩნია როგორც ადამიანის თვისება, არავითარი ცოდვა თანდათან კარგავს ადამიანი კონტროლს თავის თავზე და რა იქნება მომავალში ღმერთმა იცის. აი ჩვენ მორწმუნეებმა უნდა გამოიყენოთ ჩვენი დრო, ჩვენი ეს 70 თუ 80 წელი სიცოცხლისა, გამოიყენოთ იმისათვის, რომ უპირველეს ყოვლისა ვიზრუნოთ ჩვენს თავზე, ჩვენს განწმენდაზე, ჩვენს სულიერ განწმენდაზე და მეორე ვიფიქროთ იმაზე, თუ რას ვაკეთებთ ჩვენ, რაც შეიძლება უნდა ვიჩქაროთ სიკეთის გაკეთებას. აი სიკეთეს რომ აკეთებს ადამიანი, საოცარია, არის სუბიექტი, რომელიც აკეთებს, თქვათ, ეხმარება დაჭირებულ ადამიანს, არის დაჭირებული ადამიანი. საოცარია, რომ რომელიც ეხმარება, მას უფრო უხარია, ვიდრე იმას, რომელსაც ეხმარებია. იმიტომ, რომ ვისაც ეხმარებია, ის შეჭამს იმას, ან დახარჯავს და იმიდან მთავრდება. და რომელიც აკეთებს სიკეთეს, იმას ის სიკეთე ახაც დაეხმარება და იმ ქვეყანაშიც. ამისი მადლი გამკეთებელის, სიკეთის გამკეთებელის მადლი უფრო მეტია გაცილებით და ამას გრძნობს ადამიანის სული. ამიტომ არის, რომ იმ სიკეთის გამკეთებელს უფრო უხარია, ვიდრე იმას, ვისაც უკეთებია. უნდა ვიჩქაროთ სიკეთის კეთებას. მრავალი საშუალება არის, ვისაც აქვს საშუალება, უნდა დაეხმაროს სხვას. ეს იქნება მატერიალური, თუ ეს იქნება სულიერი, მაგრამ ყველაზე დიდი დახმარება არის ის, რაცა სულიერად დაეხმარება ადამიანს. სულიერად დააყენებ იმას ჭეშმარიტ გზაზე. ამას სჭირდება მადლი სულისაც მინდისა, ამას სჭირდება ღვთის ძალა და მადლობა ღმერთს, რომ ჩვენ
ღებულობთ უფლისაგან ამ ძალას და ეს ძალა ჩვენ საცხოვნებლად და ერის სასიკეთოდ უნდა გამოიყენოთ. ღმერთმა დაგლოცოთ, ღმერთმა გაგახაროთ, ვიჩქაროთ სიკეთის კეთება. არავინ არ იცის, როდის მიიწვევს უფალი ამ ქვეყნიდან. ამიტომ ეს სიკეთე ჩვენ იქ დაგხვდება. წყალობა უფლისა და სიხარული და სიყვარული სუფევდეს თქვენთან და თქვენ და ჩვენ ადამიანებს შორის. დღეს მე მინდა დავაჯილდოვო დეკანოს იაბიბოს გუბაევი, რომელიც არის ოსი წარმოშობით. ჩვენ ძალიან მოხარული ვართ, რომ ყავს მოძღვრები ოსები, აფხაზები და სხვები. დეკანოზი აბიბოს გუბაევი დაჯილდოებულია გამშვენებული ჯვრით აქციოს. დღეს დალოცვილი იქნებიან მისი უწმინდესობის მიერ შემდეგი გვარები: გურეშიძეები, გუბაევები, ლაკლაკიშვილები და ბასილაიები. ღმერთმა დაგლოცოთ, ღმერთმა გადახაროთ, ღმერთმა გაგამრავლოთ და მოგცეთ დიდი სარწმუნოება, ჭეშმარიტი მტკიცე და დიდი სიყვარული სახელითა მამისათა და ძისათა და წმინდისა სულისათა. ამინ. ჩვენთან არს ღმერთი. მომავალ კვირას არის მარიამობა და წირვა-ლოცვა ჩატარდება სიონის საპატრიარქო ტაძარში. მე მინდა კიდევ ერთხელ შეგახსენოთ, რომ არიან ისეთი ადამიანები, ეს სასულიერო პირები თუ საერონი, რომელნიც ამბობენ, რომ მარიამობის მარხვაში ცნილია თევზით. ეს არ არის სწორი. თევზით ხსნილი იყო მხოლოდ ფერისცვალების დღეს. სხვა დღეებში მარხვა არის თევზის გარეშე. ასე რომ არ შესწდეთ და არ დარღვიოთ წმიდა მარხვა.